ერთი ამით მინდა დავიწყოთ, ნაურუმ უკან წაიღო აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის. ეს ნაურუ პრაქტიკულად არარსებული სახელმწიფოა, რამგაგებით ეს არის ვინც ფულს მისცემს, იმას აკეთებენ ხოლმე, ხო? ტაივანთან დაკავშირებითაც იგივე შევებოდნენ და კუნძულოვანი სახელმწიფო სულ 13,000 კაცი ცხოვრობს. და კარგი ამბავია ყველა შემთხვევაში გაეროს წევრები არიან და უკან თუ წაიღეს ტუვალუს შემთხვევაში იყო რამდენიმე წლის წინ ისიც ასევე რაღაც პატარა პრაქტიკულად არარსებულ ქვეყანა, მაგრამ რჩება რამდენიმე და კარგი ამბავია ნამდვილად ეს რომ ამათ უკან წაიღეს ეს ამბავი ერთი ხმა არის გაეროში და ის ერთი ხმა გამოაკლდება თქვა. მაგრამ ასევე რჩება თქვა აი სირიის რესპუბლიკა რომელმაც სადაც რეჟიმი შეიცვალა, რუსული რეჟიმი აღარ არის, მაგრამ საჭირო კონტაქტების არარსებობის გამო კვლავ აღიარებული აქვს აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი. იგივე ხდება ვენესუელაში, სადაც პრაქტიკულად რეალურად რაღაც შეიცვალა, ამერიკელების გავლენა გაიზარდა და მათაც კვლავ აღიარებული აქვს აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი და როგორ შეაფასებთ ამ ამბავს, იმიტომ რომ ეს დიდ გამარჯვებად გამოიყვანეს დღეს ოცნების წარმომადგენლებმა. მოგესალმებით, ირაკლი, მოგესალმებით მაყურებელს. კარგი ამბავია ნამდვილად, ორი აზრი არ არის. საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას რაც უფრო მეტი სახელმწიფო აღიარებს, დიდი იქნება თუ პატარა, ეს არის ცალსახად პოზიტიური ამბავი ჩვენთვის, ჩვენი სახელმწიფოებრიობისთვის, ტერიტორიული მთლიანობისთვის. ამაში გეთანხმებით აბსოლუტურად, რაც არის ტყუილი ამ თელ ამბავში არის, რომ თითქოს ქართულ ოცნებას რამე წვლილი აქვს ამ ყველაფერში. სინამდვილე არის ერთი, რომ ჩვენი ევროპელი და ამერიკელი პარტნიორები მთელი ამ წლების განმავლობაში 2008 წლიდან მოყოლებული ერთგულად ატარებენ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკას, ეს არის ფაქტი. და ეს პოლიტიკა სხვათა შორის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების არ ყოფილა, რომელიმე მთავრობაზე დამოკიდებული და მიჯაჭვული ამბავი, ხო? ეხლა აი სირიის ამბავი ახსენეთ და სირიასთან დაკავშირებით ბოლო პერიოდში აქტუალური თემა არის კაია კალასის მიმართვა სირიის პარლამენტისადმი და ასევე ლიეტუვის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება. ერთიც და მეორეც არის თავარი სამიზნე საერთაშორისო ასპარეზზე ქართული ოცნებისთვის. კაია კალას უშვერი სიტყვებით ლანძღავს ივანიშვილის რეჟიმი და ჩვენი ბალტიისპირელი მეგობრები როგორ ყავს მიზანში ამოღებული, ეს ჩვენ კარგად ვიცით, ხო? არა რიტორიკის დონეზე. მაგრამ ამის მიუხედავად ისინი აგრძელებენ ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკის გატარებას. ამიტომ ეს რაღაცა ქართული დიპლომატიის გამარჯვება კი არ არის, როგორც ამას ბოჭორიშვილი და მისი მოადგილე დარსალია ასაღებენ. ტყუილია ეს პირიქით. ბოჭორიშვილი აბსოლუტური პასუხისმგებლობით გეუბნებით. მაკა ბოჭორიშვილი არის ადამიანი, რომელმაც ბიუროკრატიაში დაბლოკა, საგარეო საქმეთა სამინისტროს ბიუროკრატიულ დონეზე დაბლოკა ყოველგვარი ინიციატივა, რომ სირიის ახალ ხელისუფლებასთან ქონოდათ რაიმე კონტაქტი ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების აღიარების გაუქმებასთან დაკავშირებით. ის პირდაპირ აი ეს ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა მინისტრი. ამიტომ ვინმეს თუ მადლობა ეკუთვნის ამ ყველაფრისთვის, ეს არიან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ამ ეტაპზე, ევროპელებიც და ამერიკელებიც. კიდევ ერთხელ ცალსახად პოზიტიური ამბავია ეს, ოღონდ ქართული ოცნების რეჟიმის წვლილი მანდ არის ნული. პირიქით, ქართული ოცნება აკეთებს ყველაფერს, რომ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის ხაზგასმა ჩვენი იმ ქვეყნებისგან, რომლებსაც ჯერ კიდე აღიარებული აქვთ აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოები, არ მოხდეს. ამისთვის აკეთებენ ყველაფერს პირიქით. ამიტომ არის პოზიტიური ამბავი, თუმცა ქართული ოცნების როლი აქ ნამდვილად არ არის, სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით. გიგა, მდინარეზე კიდევ ჩამოალა ბორანტეს. ჯერ სუსის უფროსობიდან რაღაც არარსებული სამინისტრო შეუქმნეს, მე ხა გამოაცხადეს, რომ თურმე ისე არნახულად შეძლო კოორდინაცია ძალოვანი უწყებების, რომ აღარ არის საჭირო ეს კოორდინაცია, საათივით მუშაობს რა. შვეიცარიული საათი აღარ ჭირდება ამას ხა არაფერი სხვა და ამიტომ ხა გადაამისამართეს რეგიონებში და ხა რეგიონები უნდა აწყოს და აგუგუნოს, ხო? უკვე მე რამდენად ჩამოალა ბორანტეს ბოლო პერიოდში აღარც მახსოვს, რაღაცნაირად კობახიძე მაინც იფარავს, მისი კადრია აშკარად და რაღაცა არარსებულ თანამდებობებზე ნიშნავს, რომ რაღაცნაირად შეინარჩუნოს. ივანიშვილი აშკარად რაღაცნაირად მან ჩამოიშორა მდინარეზე. ჩემი აზრით მართლა 37 წლის ამბავი განვითარდა, იაგო და მოიშორეს ეჟოვის ხელით, ეჟოვი მოიშორეს ბერიას ხელით. ეხლა არ ვიცი ვინ არის ამ შემთხვევაში ბერია, მაგრამ მდინარეძის ხელით ხომ მოიშორეს თავის დროზე ღარიბაშვილი და ბერია მდინარაძე ალბათ მისი ოპერატიული შესაძლებლობებით კი ალბათ ესე გონია და სტრატეგიული აზროვნებით. ხო, ძალიან სერიოზული შედეგები ჰქონდა მდინარაძეს ამ ძალოვანი სტრუქტურების კოორდინაციის სახელმწიფო მინისტრის პოზიციაზე. ორი უდიდესი პროექტი შექმნა, ერთი ეს არის სკროლის სააგენტო. ძალიან წარმატებული სააგენტო არის. კიდურესად, დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა იყო, რომელსაც შედეგები ექნება არა მხოლოდ ეხლა, არამედ მომავალშიც. მეორე უდიდესი პროექტი, რაც მდინარაძის სახელს უკავშირდება და მის სამხედრო ოპერატიულ გონს, ეს არის აი ეს ღირსების დამცველი
ორგანიზაცია რო ჩამოაყალიბა და ძალიან საშიში ორგანიზაცია, რომელიც მე დაარეგისტრირა საჯარო რეესტრში დაარეგისტრირა. ერთი სხვათა შორის მომავალ ხელისუფლებას საქმე გაუმარტივა, იმიტომ რომ ვინ სერიოზულად რო ვილაპარაკოთ, ვინ ებრძოდა ამ ქვეყანაში სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებას, უკვე რეესტრში იქნება რეგისტრირებული, დიდი ძებნა მაგ ხალხს აღარ დაჭირდება. საკუთარი თავი დაირეგისტრირეს. ეს ორი ბუმბერაზი დიდი პროექტი შექმნა მდინარაძემ. სინამდვილეში ხან სერიოზულად რო ვთქვათ, მე მართლა მგონია, რომ აი ამ ბოლო სიგიჟეს გადაყვა მდინარაძე სინამდვილეში, აი ამ ვიღაც ტიტუშკების რაზმი რო დაარეგისტრირა საჯარო რეესტრში, იმიტომ რომ ეს ინიციატივა გახდა საპატრიარქოს ან ჯაღმაიძის კრიტიკის ობიექტიც გახდა, ნინო ნადირაძისაც და ამერიკის საელჩოსიც. ანუ ძალიან უცნაური გადაკვეთა არის, ძალიან უცნაური ძალიან მოხერხებული უნდა იყოს, რომ აი ამ სამი მხრიდან კრიტიკა დაიმსახუროს და მე ვფიქრობ, რომ შეთანხმებული არ ქონდა ეს ხო ყეყეჩია მდინარაძე ბუნებით და გადაწყვიტა, რომ ეხა მას დამოუკიდებლად შეუძლია ესეთი რამეების გადაწყვეტა და მე ვფიქრობ, რომ რამდენად შეთანხმებული არ ქონდა ორი პერსპექტივა აქ ხა ერთი არის რომ რეგიონების რაღაც ვითომ მაგრამ მე საბოლოო ჯამში მგონია რომ დაიჭერე მდინარაძეს მაინც რეგიონების სამინისტროში ვისაც ნიშნავენ იმას იჭერე ხოლმე ამიტომ ხო ამიტომ მდინარაძესაც დაიჭერს სავარაუდოდ ესე დამთავრდება გენერალ მდინარაძის მოგზაურობა აი ამ უსაფრთხოების მეცნიერებებში სავარაუდოდ ეგრე დამთავრდება ოღონდ თორემ ბევრი უწინასწარმეტყველებდა მას წინასწარ ამას რომ აი აუცილებლად მივიდოდა მაგამდე ხო მე მაგალითად ვიცი რომ იყო ერთი პერიოდი როდესაც ეს ადრე ოღონდ 2017-18 წლებში უბრალოდ ივანიშვილის კარზე დინამიკას კარგად განსაზღვრავს რომ აი დიდ მაგიდასთან რო ისხდნენ პარტიის ოფისში სადაც ივანიშვილიც იჯდა ხო იქ მაგალითად დინარაძეს არ ქონდა ხმის ამოღების უფლება. ეხლა ვიღაც ეთქოს რომ ისე გადატანით მნიშვნელობით კი არა, მართლა არ ქონდა, ანუ სულ იქ მაგიდასთან რო იჯდნენ, დინარაძე რაღაცა უნდა შენ ხო იცი რომ ხმა არ უნდა მოიყო. ანუ ეგ იყო და დინარაძე მე ჩუმად ადამიანებს ელაპარაკებდა აივანზე მოსაწევად რო გადიოდნენ. აი ეგ დინამიკა არის. მე ისევ ეთქო რომ ეხლა შეგიძლია ხმის ამოღება. მე ისევ არ შეგიძლია ხმის ამოღება. ხო და აი ეხლა მე მგონი ამ ეტაპზე გადაწყვიტა რომ დამოუკიდებელი მოქმედების სივრცე აქვს, რის გამოც დაისაჯა ჩემი აზრით და სავარაუდოდ კიდევ უფრო დაისჯება, იმიტომ რომ დინარაძე იმიტომ რომ ბიძინა ხო სინამდვილეში კორუფციული სკანდალების გამო არ იჭერს ამ ხალხს რეალურად, ამ ხალხს იჭერს ერთადერთი რამის გამო, რომ მისგან დამოუკიდებლად რაღაც ეტაპზე დაიწყებენ ხოლმე გარკვეულ საქმიანობებს. ეს შეიძლება იყოს ფულის მოპარვა ისე რომ ბიძინამ არ იცოდეს, თუ ბიძინასთან შეთანხმებული გაქვს პრობლემა არ არის. წილი თუ იქ მიდის რაღაცა. წილი იქ მიდის და თან მოცულობებს გააჩნია, როგორც კი ძალიან ბევრ ფულს მოიპარა, ისე რომ ბიძინამ არ იცის. მისთვის ეს ამას აღიქვავს როგორც საფრთხეს, იმიტომ რომ დამოუკიდებელი ფული ვის ხელშიც არ უნდა იყოს. რომ მისი მონა იყოს, საშიშროებად აღიქვამს. ამიტომ იჭერს ამ ხალხს და მდინარაძეს ყველა მონაცემი აქვს, რომ ციხეში წავიდეს ამ ეტაპზე, იმიტომ რომ არის უკიდურესად კორუმპირებული, ძალიან ბევრი ფული აქვს მოპარული და არ ვიცი რამდენად ყველაფერი დადეკლარირებული აქვს ბიძინასთან. მეორე ეს არის რომ აი ხარ რომ გაკეჭდა ბოლოს რომ რაღაც სამართალდამცავი სისტემების კოორდინატორი რო გახდა ძალოვანი სტრუქტურების. სავარაუდოდ იქ კიდე რაღაცა დამოუკიდებელი ნაბიჯები გადადგა, რის გამოც მე დარწმუნებული ვარ რომ რაღაც ეტაპზე თუ დასცალდა ბიძინას რეჟიმს ციხეში წავა. აი ისედაც ციხეში უნდა წავიდეს დინარაძე რა თავრობაც არ უნდა იყოს ჩემი აზრით, მაგრამ ბიძინა მაგას აუცილებლად დაიჭერს თუ დასცალდა ამ რეჟიმს, ამაში დარწმუნებული ვარ. მაგრამ მე მინდა რომ ასევე ვისაუბროთ იმაზე რა არის ჩვენი გასაკეთებელი ამ ეტაპზე. ამ კუთხით ესენი გადღეში არიან გავიქეთ, მაგრამ აქეთა მხარეს ხა საბაბუაძეს ამაზე ლაპარაკობდა ხო რა უნდა დაუპირისპირდეს. ზემოში ჩავარდნე აქეთ მხარეს არის და აი მაგალითად ალიანსის დისფუნქციონირებაზე ამ კვირაში საუბრობდნენ მაგალითად ალიანსის წარმომადგენლებიც. ხელს არ უწყობს ასრულებას. კი, მე ვფიქრობ რომ ეს ცხადი მოცემულობაა. ნახეთ, უკვე კომიკურ ვითარებაში იგდებენ საკუთარ თავს. ну ეს კომიკურობა რა დღეშიც ივანიშვილი არის ჩვენ მხარეს მძიმედ აისახება ხოლმე ზოგიერთი ადამიანის კონკრეტული ადამიანების რაღაც ბედისწერაზე ზოგი 25 დღით ზოგი 14 დღით ზოგი რა ვიცი წლებით უშვებს ციხეში და ეს ყველაფერი ხდება იმიტომ და რაღაც გაუგებარ კანონებს იღებს რეპრესიულს რატო ხდება იმიტომ რომ იცის რომ ძალაუფლების შენარჩუნება სხვა გზით შეუძლებელია რაც კარგია სინამდვილეში იმიტომ რომ ეხლა მიუხედავად იმისა რომ ჩვენ დიდ ფასს ვიხდით ამაში ფაქტის ახეზეა რომ ძალაუფლების შენარჩუნება სტანდარტული მეთოდებით ვერ ახერხებს და რაღაც უნდა გამოიგონოს მაგრამ ეს ხო საკმარისი არ არის ჩვენთვის რომ დავამარცხოთ ივანიშვილის საბოლოო ჯამში ამიტომ თავარი შეკითხვა აქ გარდა იმისა რა ჭირს ბიძინა ივანიშვილის რეჟიმს არის
რა უნდა დაუპირისპიროთ ჩვენ ამ ყველაფერს, რომ კიდევ უფრო ძიმე მდგომარეობაში ჩავარდეს ივანიშვილის რეჟიმი და საბოლოო ჯამში ჩამოიშალოს. ჩამოშლა უნდა აისახოს ახალ თავისუფალ და სამართლიან არჩევნებში და პოლიტპატიმრების გამოშვებაში, ხო? ამიტომ მე მგონია რომ ამ ეტაპზე კრიტიკულად მნიშვნელოვანია ახალი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების შესახებ კამპანია მთელი ქვეყნის მასშტაბით. იმიტომ რომ ეს არის იდეა, რომელთანაც შეწინააღმდეგება არის ძალიან რთული. აი ის რომ ამ ქვეყანაში არის კრიზისი და უმძიმესი კრიზისია, ყველა თვალსაზრისით, ნახეთ უსაფრთხოების თვალსაზრისით, ეს შუქი რო ქრება. წამდაუწում ეს ხო მარტო ანტიკოცების ოჯახებში არ ქრება ეს შუქი ხო იმ ოჯახებშიც ხო ქრება ვინც ჯერ კიდე მხარს უჭერს ბიძინა ივანიშვილის რეჟიმს ხო და ის ხალხი ხო გრძნობს რომ რაღაცა კარგად არ არის ანუ კრიზისია მეორე ეს არის ეკონომიკური კრიზისი ამ ქვეყანაში სერიოზული ეკონომიკური და ფინანსური კრიზისია და ეს ეხება ყველას შემდეგი არის პოლიტიკური კრიზისი, ხო? პოლიტიკური კრიზისი, რომელიც სტაბილური განვითარების შესაძლებლობას არ იძლევა. ამიტომ ახალი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები არის გამოსავალი არა მარტო ჩვენთვის, არამედ ყველასთვის, ვისაც სტაბილურობა უნდა ამ ქვეყანაში. ყველასთვის, ვინც აღიარებს, რომ კრიზისია. და ის რომ კრიზისია, აღიარებს ამ ქვეყნის მოსახლეობის 80%-მდე, რომელშიც რა თქმა უნდა შედის ივანიშვილის მხარდამჭერებიც. ისინიც კი აღიარებენ, რომ კრიზისია. ჩვენი მთავარი ამოცანა ეხლა მაგას ცდილობს რომ უპასუხოს ივანიშვილმა რაღაცნაირად ხო რომ ამერიკელებთან ლაგდებით არაფერი ეგეთი ევროკავშირში შევალთ ნუ იქ პაპუაშვილი კამოს რაღა გვინდა ევროკავშირში მაგრამ თან მაინც ვითომ მიდიან ევროკავშირში მაგ კრიზისზე პასუხია სინამდვილეში იმიტომ რომ ივანიშვილმა იცის და ამ კრიმინალურმა დაჯგუფებამ იცის რომ კრიზისის აღქმა საზოგადოებაში მარტო ჩვენ მხარეს არ არის მაგათ მხარესაც არის იმ მცირე ნაწილში საზოგადოების ვინც ჯერ კიდე მაგათ მხარს უჭერს არის ეს აღქმა ამიტომ ჩემი აზრით ახალი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების შესახებ კამპანია არის კამპანია რომელშიც თუ საკმარისი რაოდენობით პოლიტიკური ჯგუფებისა, საზოგადოებრივი ჯგუფებისა, საზოგადოების წარმომადგენლებისა გაერთიანდება, უბრალოდ პასუხი არ იარსებებს რატომ არა. ანუ თუ ამ კამპანიის ნაწილი გახდება საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა, რისი პოტენციალიც ამ თემას აქვს. ნახეთ, აი მაგალითად, დუშენის კუნთოვანი დისტროფიის მქონე ბავშვებისთვის წამლის შესყიდვის საკითხი. ეგ პერიოდი ზუსტად ემთხვეოდა 26 მაისის წინ კამპანიას, აქციის წინ კამპანიას, როდესაც ჩვენ აქტიური კამპანია გქონდა ქუჩაში. და ეს იყო თემა, რომელზეც შენს მიმართ სკეპტიკურად განწყობილი მოქალაქეც კი ვერ გპასუხობდა, რატომ არ უნდა უყიდონ წამალი ბავშვებს, ამაზე პასუხი არავის არ ქონდა. დაახლოებით იგივე ლეგიტიმაციის თემა არის ახალი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების თემა. რატო? იმიტომ რომ თუ შენ აღიარებ, რომ არის კრიზისი და ამას კვლევით დასტურდება, რომ ამ ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა აღიარებს. მაშინ პასუხი არ არსებობს, რატო არ უნდა ჩატარდეს ახალი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, როგორც კრიზისის განმოხტვის გზა. და მე ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული, რომ ახალი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების შედეგად ივანიშვილის რეჟიმი ჩამოშორდება დე-ფაქტო ხელისუფლებას. რა არის, ნახეთ, შემდეგი შეკითხვა არის, რა არის ახალი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები? ჩვენ ხო ამასთან დაკავშირებით უნდა გქონდეს ძალიან წყობრი პოზიცია, შინაარსი. ალიანსმა რაც ალიანსის დისფუნქციურობაზე მეც მისაუბრია, მაგრამ რაც ნამდვილად გააკეთა ალიანსმა, ეს არის ახალი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების შესახებ 6 პუნქტი. ანუ შინაარსით შეავსო ეს მოთხოვნა. ამ პუნქტებს სხვათა შორის იზიარებს, ну ამ წუთამდე ჩემთვის ესეა ცნობილი, რომ იზიარებს ალიანსში შემავალი თითოეული პოლიტიკური პარტია, იმიტომ რომ საპირისპირო აზრი არავის არ გამოუთქვამს და ძალიან მიხარია, რომ ალიანსის მიღმაც აღმოჩნდა პოლიტიკური ჯგუფი და ჯგუფები, მათ შორის ახლა მე ჯერ საქართველოზე ვსაუბრობ, რომელმაც ზუსტად იგივე ტიპის ინიციატივა წამოჭრა, რომ ჩვენ გვჭირდება ბრძოლა სამართლიანი წესებისთვის, რომ ჩვენ გვჭირდება ბრძოლა ახალი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის და რაც შეიძლება ფართო პოლიტიკურ საზოგადოებრივი კონსენსუსი, რას უწოდებთ ახალ თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს. ამ თვალსაზრისით, ალიანსის მიერ შედგენილი 6 პუნქტი, რა თქმა უნდა, იქნება ერთ-ერთი სახელმძღვანელო დოკუმენტი, მაგრამ ცალსახად პოზიტიური განვითარებაა, რომ ალიანსის მიღმა პოლიტიკურ ჯგუფსაც აღმოაჩნდა სურვილი და мотиваცია, რომ ეს ამბავი ახალი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ამბავი გახდეს თანამშრომლობის ხელს უწვდით?
კი, ცალსახად. იმიტომ რომ ძაფრი რეაქციები მოყვა, მიშა სააკაშვილის ძაფრი შეფასებები მოყვა მაგ თემაზე და არა არსებობს ეს უნდობლობის ეგუში ჩვენ ვიქტორ ყიფიანი ყავდა სტუნათა მას ვეკითხებოდი რას უპასუხებდა ამ ეჭვებს, იმიტომ რომ სულ ცოტა ხნის წინ იყო ხო ის რომ ნუ ივანიშვილის ადვოკატად ვიცნობდით ჩვენ და შესაბამისად ეს ეჭვები ბუნებრივია რომ არსებობდეს რომ ხომ არ არის ის მოძრაობა ივანიშვილის რაც პროდასავლური სახე, ესე რომ თქვა, ხო? ამ საყოველთაო იმაში, მაგრამ თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ არ არის. ნახეთ, მე ვფიქრობ, რომ პერსონალური ნდობა ჩვენ საქმეში არის აბსოლუტურად არაკომპეტენტური ცნება საერთოდ. ანუ შეუძლებელია რომ ადამიანს არ იცნო, ან ნდობა ხო იცით რა რთული ამბავია სინამდვილეში, ხო? ანუ ადამიანს შეიძლება წლების განმავლობაში გქონდეს ურთიერთობა და მერე მოხდეს რაღაც გაუთვალისწინებელი. ამიტომ ვის ვენდობით ესე პერსონალურად და არ ვენდობ, რა ვიცი, ვიქტორ ყიფიანი გვენდობა, იმასაც ხო შეიძლება ვკითხოთ აზრი, ხო? მე საერთოდ ესე არავით არ მოქმედებებით რა ნაბიჯებსაც გადადგამო ის ვიღებთ იმის შემდეგ. ანუ ადამიანი პოლიტიკოსი და პოლიტიკოსი ფასდება კონკრეტულ კრიტიკულ სიტუაციაში ერთი რა პოზიციას იჭერს, ანუ რა არის მისი რიტორიკა და მე ვხედავ რომ ვიქტორ ყიფიანის არა მხოლოდ ვიქტორ ყიფიანის მისი პარტიის წევრების ზოგადად ჯერ საქართველოს კონსოლიდირებული პოზიცია შემდეგი რომ არ შეიძლება ივანიშვილის ლეგიტიმაციის სპექტაკლებში მონაწილეობა და რისთვისაც უნდა ვიბრძოლოთ ეს არის ახალი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. აი ეს პოზიცია რითი განსხვავდება იმ პოზიციისგან რისთვისაც 600 დღეზე მეტია ხალხი ქუჩაში იბრძვის. არაფრით. ეს ერთი, მეორე. ფასდება პოლიტიკური პარტია მისი მოქმედებებით და ეს ხალხი ამბობს რომ მოდი ერთად ვიბრძოლოთ ამ ყველაფრისთვის. ამიტომ და სხვათა შორის ადვოკატობაზე თუ მიდგა საქმე, მე ვიცი ადვოკატები რომლებიც ჯერ შაქრო კალაშოვის ადვოკატები იყვნენ და მერე უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირების ამ ქვეყანაში. ამიტომ ხა ის რომ ვიღაცის ადვოკატი იყო მხოლოდ აი ეს ჩემთვის აბსოლუტურად არ არის არგუმენტი იმისთვის რომ ვიღაცასთან თანამშრომლობაზე უარი ვთქვა იმ სიტუაციაში არა იცით რა ფოლკლორული ადვოკატი კი არა ივანიშვილის პრემიერები პარლამენტის თავმჯდომარეები თავდაცვის მინისტრები და რა ვიცი რა არისო ეს ხალხი ვის საერთოდაც ამ ბრძოლაში ვინც არის ამ ბრძოლაში და ეს საკითხი აღარ დგას რა თქმა უნდა და ნახეთ აი ეს ზედაპირულია ადამიანები პოზიციებს იცვლიან ადამიანები სხვა ხედავენ პროცესს მათ შორის უჩნდებათ ამბიციები არ არსებობს კონტრაქტები რომლებიც ასე დიდხანს მოყვება. ან ნახეთ ჩვენი მთავარი ხაზი ხო მთელი ამ პერიოდის განმავლობაში იყო ახალი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების მოპოვება და პოლიტიკური პატიმრების განთავისუფლება. ეგ არ არის სტანდარტი ხო წარსულში რა იყო. თავარია რა საკეთებ ახლა და კრიტიკულ სიტუაციაში როგორ იქცევა, როგორ ქმედებს და როგორ საუბრობს პოლიტიკოსი და პოლიტიკური ჯგუფი, ეს შეიძლება იყოს შენი დამოკიდებულების რეალური საფუძველი ამ კონკრეტული პოლიტიკური თქვენ დააკვირდებით ორივე დააკვირდებით ერთმანეთს ხო მოდი ასე ხო არა დავაკვირდებით ერთია მაგრამ ჩემი აზრით დაკვირვება აქ მხოლოდ არ არის საკმარისი მე ვფიქრობ რომ რაც შეიძლება სწრაფად უნდა განვითარდეს საქართველოში და რაც შეიძლება ფართო მასშტაბიანი კამპანია ახალი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების მოსაპოვებლად რაც მე არ ვაპირებ რომ ვიყო დესტრუქციული ან ჩვენი პოლიტიკური პარტია იყოს დესტრუქციული ან კოალიცია იყოს დესტრუქციული იმ ადამიანების, იმ პოლიტიკური პარტიების მიმართ, რომლებიც გამოხატავენ იმგვარ პოზიციებს, რომელიც ჩვენი აზრით არის ბიძინა ივანიშვილის დამარცხებისკენ სავალი გზის ნაწილი. მათ შორის ახალი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების შესახებ ფართო მასშტაბიანი ინტენსიური კამპანია ამ ქვეყანაში, რომელმაც უნდა მოიცვას არა მარტო პოლიტიკური პარტიები, არამედ საზოგადოებრივი ჯგუფები და ბევრი მოქალაქე, რაც შეიძლება საქართველოს არის ჩვენი აზრით გზა როგორ უნდა მივიღოთ ახალი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. ამიტომ ჩვენ ბუნებრივია რომ ყველას ვეთანამშრომლებით, ვინც ამ გზას ერთგულად მიყვება.